მეცნიერება წარმოუდგენელია პიროვნებათა გარეშე მეცნიერებას ისევ როგორც ხელოვნებას გვმიან პიროვნებებ. და არსებობენ თო ადამიანები, არსებობენ მოაზროვნეები, რომლებიც თქვენ და განსაზღვრენ იმ სამყაროს, რომელ სამყაროში ჩვენ ვართ, აზროვნებისა და კულტურის სამყაროს. ერთ-ერთი ესეთი ფიгура არის გენიალური ინგლისელი მეცნიერი ისაქ ნიუტონი. რა გააკეთა ნიუტონმა? რატომ არის ნიუტონის აზროვნება მისი ადგილਿਤ დრომდეც უნიკალური. აი ამის შესახებ ვილაპარაკებთ ფიზიკოს კი ამაჩებელთან ერთად. გია, მოდი ჩვენი დრონების საუბარზე დავიწყოთ ნიუტონის. თანამედროვე ფიზიკა ეფუძნება ნიუტონის. რა არის ნიუტონი? მოდი ესე ვთქვათ, შენთვის იმ ადამიანისთვის, რომელიც დიდი ხანია არა უბრალოდ როგორც ფიზიკოს, არამედ როგორც მოაზროვნე, როგორც ა ფიზიკის დამცინერების ისტორია გაინტერესებულია და მე ამი გადაკავებული. რა არის ნიუტონის შენტვის და რა არის ნიუტონი ევროპული და საერთოდ سوفიო კულტურისტვის და მეცნიერებისთვის. აა არ შეიძლება ცოტა ესე გამომივიდეს, ვიცი რომ არ შეიძლება დაუშვათ დანომრა მოაზროვნეების და ჩემთვის ნომერი პირველი მოაზროვნე არის მაინც ნიუტონი. მე ღედავთ იმის რომ მოაზროვნეების მეტი რა არის არაცხოლებრივი позроны бер пас ну жертი იმტომ რომ ერ გამარტა და დაიბადა იმ საუკუნეში 17-ე საუკუნეში. ოდესაც ინგლისში იყო ძალიან რთული სიტუაცია იყო იმ დროს 15 მოესტრო მგონი. ის მოესტრო იმას, ოდესაც თავი მოკვეთეს ჩეშპირი ალსო э, сейчас Оливер Кроули и его ромис дросас с мере чири да ицко ин чирма вwidehatшорის ძალიან дадэбити гавленаიმ ხონია კაცობრიობაზე, итомро Ньютон имаში мошорда Тრიнити Колледжс цавиდა და ай sorts თავისი საუკეთესო राष्ट्रები გააკეთა იქ. Буnebrivo ძალიან უცნაური კაცი იყო, амბერო ძალიან சுუდი კაცი იყო, ну, შეიძლება, არ ვიცი. მე არ ვიცნობდი და, мар ვიცი, მაგრამ ის რაც გააკეთა, მე მგონი, სუ ყადაფერს ფარას именно потому ман დაიწყო ასე ვთქვა დააფუძნა მართალია როგორც თვითონ თქვა ის იდგა სხვა гигантების მხრებზე და ამიტომ ეხედებოდა ესე შორს ман მოakhir ხდა ასე ვთქვა კაცობრიობას შეესთავაზა ახალი ხედვა ახალი ხედვა აზროვნებაში სულ ყველაფერი გადაიყვანა წდაზე და მათემატიკაში, მათემატიკის შესახבჭი კიდე Galileo Galilei ამობდა და ცდაზეც. მაგრამ ნიუტონი იყო ის კაცი, რომელსაც ის მისი წინ ამორბედი იყო. შეხათშული საინტერესოა, რომ Galileo Galilei როცა გარდაიცვალა, იმ წელს დაიბადა ნიუტონი, ხო? და თითქოსエスタფეტა გადასცა. მათ შორის იყო Udidesi Descartes, რომელსაც რომელმა ზამბევრი გააკეთა აგრეთ. და ეს ეს ის გიგანტები არიან, რომლებიც ხრემზეც იდგა ნიუტონს. симптомно ведь могла тринети королеч, если ге вотса даибада, и мама уко агар иго, сцоцхали. मेरे деда миси гатховада меорет, ис самгдело пири иго, ми мити. нограм еслит, если ге цотахани иго, ма наха михта, ро миси эс вткот, шилобели аре залян ничieri бауши и да школаши цайкона с адвац. шорил школаши дақавда მაგრამ მე ისიც გარდაიცვალა და სწავლობდა ისე რა საშვალოდ. ასწავლობდა ისე ბწვივალე და ის, მაგრამ ძალიან იყო გატაცებული ალქიმიით, იყო გატაცებული რაღაცა Perpeto Mobile-ების შექმით, რაღაცა მანქანებს იგონებდა და რაღაც საკეთებდა, სულ გაუთავებლად. მაგრამ მიხვდა რომ ნიჭიერი იყო. მისმა ბიძამ, აისკოპმა, ყვარად, წაიყვანა Trinity College-ში. მას სამუშაოდ მისცეს ევკლიდეს გეომეტრია. მან თქვა რომ გეფტრიტის გეომეტრიას შეხს არ მოქმედებდა, ამიტომ ის შესაძა ყდაფერიც ხადია. და დაიწყო თვითონ ესე იგი შუშების თლა, ესე იგი ტელესკოპების გაკეთება და ამ იმართულებითაც უამრავ რამ გააკეთა მაგალითად დაშალა თეატრის ხივი ფერებად. ამ დროს ისეთი უცნაური კაცი იყო, რომელიც აინტერესებდა რა არის სინათე, აიღო მახათე და გაიყარა თვალში. და ძალიან გამომართლა რომ ნერებს არ მოხდა ეს არაფერი არ გაიფუჭა და ისევ ხედავდა. მაგრამ ნუ ეს თავისთავად იმის მანიშნებელია რომ არისო თათ осодкой чуулабривый адами, но мне мгоны какая-фэяпатия. Залян чуда схоробда машин тренити колледж, эсеги, не ухэдао тимэсо, ро дайцва мэр диссертация гахта профессори хэлпаси аркопнида, зан бёс харджаудам тавис шушэбзе да имазе, титкми шимшилобда. Маграм мэрэ линдел моранэмиро десатс гахта мэрсе. თანამედფერ პროცესებით თავის მეორესთან ერთად მას შეესთავაზეს, ესე იგი გაერკვია პრობლემები კონდათ ეკონომიკაში. კაპიტსას უწერია, ესე იგი მამას, კაპიტსას ამ წერილებს ხო, ეს სტალინსაც წერილს და ის აღწერს აი სტალინთან წერილში აღწერს აი ამ სიტუაციას, რომ მან თითქოს აღმოაჩინა რაღაცა ეკონომიკური კანონები,C იმიტომ რომ საკმაოდ სწრაფად მოახერხა და ეკონომიკა გამოიყანა მდგომარეობებიდან. მე არ ვიცი რა კანონები აღმოაჩინა, მაგრამ ერთი არის, რომ მართლაც გამოვიდა ეს მდგომარეობიდან ეკონომიკა და ძირითადად აი ფულセხებოდა. ესე იგი მან, მაგრამ ამ დროს იყო საშინაო მკაცრი, იყო ძალიან ბევრი ფუნის გამყალбеbeli ხალხი, რომელს რომელსაც ესე იგი ებზოთ და საშინაოდ და მის ისე ასე ვთქვათ თაოსნები და სულ სულ ესე იგი ძდილობდა რომ ისინი ჩამოეხერჭა და აღჩემდნენ კიდევაც ინდროსი ძალიან ადვილი იყო და ნუ მას ფხეცი კი არ იყო მე მგონი რომ ისთვის შეუძლებელი იყო რომ რაღაც თუ მართლა კანონი აღმოაჩინან ამიტომ შეიძლება რომ კანონი იყოს რაღაცა ეკონომიკურო ყოველ შემთხვევაში მასე ეგონა რომ რაღაც კანონია მე ერთერთ შეხურეს იგივე კაპიტსაც ერთს იმას რომ ნაპოლეონის დროს ასეთივე პრობლემები ჰქონდათ ფრანგებს Франкепსდა იმ დროს સેნატის ખემმძღანელი იყო აი დიდი ლაგրանჟი ესეი მათემატიკოსი ਸੀ და ლაგրանჟს დაიвала რომ როგორმე გაიგიოდა. მე არაფერს ვერ გააკეთა იმან. მე მეავლინიეს კიდევას გას ინგლისში იქაც ვერაფერი ვერ გაიგეს და ერთ სიტყვით მაინცდამაინც ეკონომიკას საფრანგეთზე ვერ გამოსწორდა. ნიუტონმა კი მოახერხა მის გამოსწორება. მე მე პარლამენტის წევრი გახდა, მე დაიწყო შედარებათ კარგი ცხოვრება. იქ ძალიან დაუახლო და ზალიან დიდ პროფესორას, მაგალითად ჯონ ლოქსის ის მეგობარი გახდა და ჯონ ლოკე წერდა აღვთვანებული რომ ეს არ ამარტო საუკეთესო მათემატიკოსი არის კიდე უდიდესი ხვთვის მეტყველი და მართლა ძალიან დიდ ხვთვის მეტყველა თვიდნენ მაშინ დროს ხვთვის მეტყველებაში ხონდა იოანეს გამოცხადებდნენ და დანიელის გამოცხადების, ასე ვთქვა, ინტერპრეტაცია, კომენტარები და პრაქტიკულად ეს მე თვითონ არ მინახავს ისა, მაგრამ წაკითხული მაქვს იმის შესახებ, ასე შეიძლება რომ ეს იყო პრაქტიკულად ლექსიკონი იმიშია საღ. ნუ ეს მოკლედ რაც შეეხება თითონ ნიუტონს. და იმან რომ უდიდესი როლი შეასრულა კაცობრიობის აზროვნებაში, ამას უკვე ვილაპარაკეთ და ალბათ არ ჭირდება იმას, თითონ ბავშვებს ღმ დი აწოლები ნიუტონის კარები. მაგრამ ღმ დი არის ეს კანონები, ასე ვთქვათ, საფუძვლად უდევს თელფიზიკას და არამარტო ფიზიკას. მე მე პოვა თავის განვითარება პოვა და ამის შედეგად განვითარდა ქიმია. უბრალოდ ქიმია იყო, მაგრამ ის იყო რაღაც უფრო ექსპერიმენტალური, რაღაც რაღაცასთანა ერთმენ, მაგრამ გახდა ცხადი, რას წარმოადგენს ქიმია და როგორ არის აწყობილი ეს ატომები, მას მეერად სატომური ფიზიკა განვითარდა. ამის მეორე ბიოლოგიაშიც შევიდა ესა და ეხლა უფრო მეტიც, ეხლა ახალი მეცნიერება, როგორცაც ქვია, historical dynamics, ესე იგი აი ისტორიის დინამიკა. მათემატიკოსები ცდილობენ ის შეისწავლონ და ეს ესეც მე მგონია ნიუტონის და მომთინარიოებს თვითონაც იყო ძალიან დაინტერესებული ისტორიები და მასაც ეგვიპტელი ფარაონების ქრონოლოგიები დაწერილი ესე იგი იყარსებოდა 15 საუკუნის განმავლობაში მე რაღმოჩნდა რომ ეს ძველი ახთქმის تاريخებს არ ემთხება ამ ამ ზან აღასფოთ ნიუტონი და დაიწყო მისი გადასინჯვა და ახალი შესანიშნავი ესე ვთქვათ წესები შემოიტანა ქრონოლოგიების დადგენისა და ერთ-ერთი არის საკმაოდ ზუსტი. ზუსტი ეს ინიშნავს იმას, როგitzt რომ მარსებს ბუნიობა, ბუნიობა ეს არის ღრმ წოლობა და ყოველთვის როცა კმინენაცის ფეროს си сперу что-то хатал, да, но Джек Рукас. И количество и по огнестрельной буниобис сертиле. Да амаве дрос, киде мзе будобис, ки кудазе диди гძელი дღე და кудазе მოკლე дღე, аეს. Да эс 4 сертили турме мозрау ზოდიაქოები ერთი მიმართველებით მიდიან და эс сертиლები კი мозрауგენ საწინააღმდეგო მიმართველები და ცნობილიარი რამდენით. ეს დაადგინა ньუტონმა. ზუსტად დაადგინა და 아무том სისტარები თუ კონდა რაღაცა ძველი ის საკმაოდ ზუსტად ამბობდა რომელი წელი იყო ის და აი ერთზოთ აი დაუშვოთ იასონის მოგზაურობა საქართველოს ხო კოლხიდაში ის ითვლება რომ ინდროინდელი აი შირონი იყო ესეთქო რომელსაც კენტავრი მასშტავებელი მათი მას აწერდნენ თითქოს მან ესფეროს შექმნა ესე იგი ეს რუკა შექმნა ინდროინდელი და ამ რუკის მიხედვით მან დაადგინა აი ამ მეთოდით და სხვა მეთოდებსაც იყიდება კიდე გარდა ამისა კიდე ოთხი მეთოდი ᱠონდა და ის უკვე ფილოლოგიური იყო უფრო და ერთმანდად გინა რომ ის უნდა ყოფილიყო 936 წელს მგონი. ხო, ჩვენ წელს თაღრიცხვამდე. და itertools-ო რომ ეს მე-14 მე-15 საუკუნეში არის. და ეხლა თანამედროვე კვლევარები თვლიან რომ მართაც ესე არის. მაგრამ ნიუტონს არიხსენებდნენ რატომ? მოდი ესეთი რაღაცა ვთქვა, თანამედროვე ფიზიკა იწვნება თუ არა დღემდე ნიუტონს? მოხდა თუ არა მისი რევიზია თუ აშენა ახმარო ჰოლმერის ისეთ განსუტარება? როგორ განუტარდა? რა იყო ჩარდებული ისეთი ნიუტონში, რომელიც დღემდე არის კონსტანტადა და არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის? ო ძალიან კარგი კითხვა და ძალიან საინტერესოა. на самомисаром თავისთავად ფიზიკა იმიტომი აღწია დედა რამეს საგანი თავისთავად არის ამ მარტივი მაგრამ მაგალითად როგორი ვარდება ქოა მიწაზე ან როცა გავისრი რატო მოძრაობს ეს ეს არის შესაძ껏 ფიზიკის თavari საკითხი ხო ну მექანიკიდან იწება ყველაფერი და მე ორი იმის განზოგადება ხდებოდა ნიუტონმა თვითონ მოახერხა თავისი ასე ვთქვათ აი ამ კანონების საშუალებით დაადგინა რატომ არის კეპლერის კანონები სამართლიანი და რატომ უნდა მოძრაობდნენ პლანეტები ऐसे და მე გასაკვირი იყო şu ყოველასთვის სასწაულად თifulebo da ის რომ ზუსტად ემთხოვა და şu ყოფილი რაც ნიუტონმა გააკეთა შემდეგ ცხადია მათემატიკოსებმა დააზუსტეს აი ლაგրանჟმა და ასე შემდეგ ბევრმა დაადგინა ზუსტად როგორ ხდება მოძრაობა მაგრამ ის şu ყოფილი ნიუტონის მეერი იყო მოცემული შემდეგ როდესაც დადგა ეპოქა და სინატის შესახებათ სინატი უკვე ცოტა გელაპარაკენ აი სინატე დაშადამანერ სხივებად და უფრო მეტიც აი ეხლა საერთოდ ამბობენ რომ აი თითქოს ნიუტონმა თქვა რომ ამაზეც კამათი იყო რა წარმოადგენს სინატლე საერთოდ ეს ყოველთვის არავინ არ იცის ხო რა წარმოადგენს დღემდე არ ვიცით დღემდე მომთ რომ აი დუალური თისე დუალურია რომ აი ეს არის აი ტალღაც არის და ნაწილაკი ნაწილაკი ხო და ნიუტონმა თქვა ესეთი რაღაც მე არ ვიცი რა არის და საერთოდ ის ამბობდა ესეთი ამას მე არასოდეს არაფერს არ ვიგონებ მე რასაც შევედავ იმას აបწემატო. თვითონ იყო შეთანხმებული 25 დეკემბერს, だმითო თქვიდა რომ მას ეძლევა რაღაცის შესაძლებლობა მეტი ვიდეოს ხო როგორც ეს ამობდა მ დაბიოებს და ამ სინატრის შესახებ მან თქვა რომ ეს არის დაუშვათ ეს არის კოსპუსკული მე მთავარი არის რომ ეს აი არის აქვს და ანონებს ემორჩილებოდეს, ეს არის თავარი და დანარჩენი უკვე ასე ვთქვათ, ნაწილაკი იყოს და ნაწილაკი თუ არის, და ისეთი დიდი ავტორიტეტი, როਂდა იმ ძროისთვის უკვე ნოტოს, რომ სულochondam დაეჯერა, ესა, სანამ მე საცინააღმ დაგო არ დაამტკიცეს უკვე შუგენს ეს ინვებს ამ წენელი უკვე მოგვიანებიてるო, ესე იგი შუგენს ვიდა. და არის სხივი. სხივი კი არა, ტალღა. აა. სხივი რა არის ხო გავგებარ გან. და მე ისე მოვიდა кванტური მექანიკის დრო да мере აღმოჩნდა რომ ის ამზღვნებს ერთსაც და მეორესაც, ესე იგი ერთ ფისებასაც და მეორე ფისებასაც. ნუ ეს ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად ჩვენ არ ვიცით რა არის სინათლე, მაგრამ ის რაც შეგვიძლია ჩვენ ვთქვა თესა რომ შეიძლება ტალღაც არის და შეიძლება ესეც არის აი ესე. და კიდე ერთი ძალიან საინტერესო მომენტი რას არის ალბათ საინტერესო თანამედროვე ფილოსოფიის თვისცაც კულტურის თვისცაც ეგრეთ წოდებული დროდასივცე, სადაც დღემდე არ არის გარკვეული, ხო, აი ცოტა სხვა ინტერპრეტაცია არსებობს. رازგულესმდა ნიუტონებსაც ლაპარაკობდა აბსოლუტური ძალის სივრცეზე. ან ლაპარაკობდა თუ არა საერთოდ ამაზე? არა, ამბობდა კი, რასაკვირველია, ის ამბობდა რომ, მაგრამ ის არ ამბობდა რომ არ არსებობს ფარდობი ტიდრო და ფარდობი სივრცე ის ამბობდა რომ არსებობს ისიც და ისიც. ესე იგი, მაგრამ არსებობს აბსოლუტური ეს მისი ღმერთის ადმირც, ღმერთის წმენიდან გამომდინარე ამბობდა რომ არსებობს აბსოლუტური ციკლი. ღმერთი აბსოლუტია და ამიტომ აბსოლუტური ძალა არსებობს, რომელიც არსაიდან არ გთავისი თავიდან გამომდინარეობს და მიედინება и сразу арафёри армокмедებს მას. შეიძლება то вкват, что ай ньютоნის при самқаро იყო სასრული თუ უსასრულო. Так вот, серьёзный же кетква, мачорис философиестис. То раскозвелия, э, мистрис, э, ერთ цитквит ай ньютоნის дрос, самқаро зэтмета სასრულ სასრულად მიაჩნდაт, ხო? მაგრამ სორიт ньюტონმა და მისმა თანამემდრებებმა გავრცელეს ესა და უსასრულობისკენ წავიდნენ უსასრულობისკენ წავიდნენ მაგრამ თვითონ ნიუტონი რას ვთქვი და არ გეცს პრინციპი აქ ძალიან საინტერესო მომენტია თუ სამყარო არის ასრულული მაშინ ურთიერთ არსებობს თუ სამყარო უსასრულოა და თან პлюс პარალელური სამყაროები არსებობენ ეს ნიშნავს იმას, რომ თერასა. ა მაშინ ასე ვთქვათ, ის ისე კარგად არ არის ახხედული, მაგრამ მე მგონია, რომ ასე არ უნდა ეფიქrat, იმით რომ გამარტივებული ფიზიკა რა საყრდო სასრული აქვს სასრული. საყრდო სასრული არის, იმით რომ ჩვენ ვიცით მისი ზომები ზუსტად. აჰა. ნუ მას არის დაუშვათ 14 და 13 14 მილიარდი სინათლის წვის ჩვენ შეიძლება სხვა დროს სამყაროს აი და რაღაც რაღაცა მომენტიდან იწევა. ხო. შენ ესე იგი მე მაძლევ ბისკს იქით კი რომ თანამედროვე კოსმოლოგიაზეເວდა ზუსტად რაც არის პირდაპირ შენი სფერო. Ну, ჩემი უფრო астроფიზიკა არის, მე კოსმოლოგია, მაგრამ ну а ماشي ცოტა დამეგე იყო 1929 წელს ერთი ძალიან საინტერესო პიროვნება એნვინ ჰაბლი. ჰაბმა დაიწყო ასეთი მსოღვაწეობა, მან პირველი ადამიანი იყო, რომელსაც აღმოაჩინა რომ galaxy-ები არსებობს. ეს პირველი ეს იყო და მეერე ამ დროს წავიდა ომში, მე დაბრუნდა. მოხალისეთ წავიდა და დაჭერეს გონი თორაღაცა დაბრუნდა ამერიკაში და мере и се дайцово, как сказать, тависи моговазеоба, им дроинсатис укве нахэс уцнаури рам. эпизодებული, эсеги цитელი цанацлебе, эсеги нахэс, чем сампароше, небесмие две галактика ერთманит шордеба. мере хаблидаджада просто зустатче истцавда эс да გამოიყונה ეგრეთ წოდებული ჰაბლის კანონი. ჰაბლის კანონი რომილ გომარიაobs შემდეგში, რომ რაც უფრო შორს იმყოფებian ერთმანეთისგან, ნაკილაყებიან, შეხეულები, ვით უფრო სწრაფად შორდებian ისინი ერთმანესა და ამას დაარქווეს სწორედ რომ დიდი აფეთქება, რომ თითქოს იყო პატარა ყდაფერე და მერე სულ ყდაფერე დაიწყო დაშორება ერთმანესგან. მაგრამ დაშორება იმას არ ისაა, რომ რაღაცა წერტილიდან დაიწყო აი მან დაშორება. ეს ნიშნავს იმას, რომ აი და უშოთო გაზომილებიანები ვარ და არ ვიცი რომ მე სამი არსებობს. არო სიფტყეზეა ვარ. სიფტყეზე ვარ და დავსვათ აი ამ სიფტყეზე დავსვათ ორი წერტილი, მაგრამ მე ვიღაცა დევეთ გასო, ვიღაცად გას და აი ამ სიფტყეს ბერავს, ესე იგი როგორც გურს. მაშინ ცხადია რომ ისინი დაშორდებიან ერთმანეთს. პოლგარი ცენტრის გარეშე, არა სულ ყველაფერი რაც კიდევს აი ამ სიფტყეზე, სულ ყველაფერი ქუნის დაშორდება გაფართოვად. აი ზუსტად ასეთ რამეს შეხვდათ ჩვენ. პირადათ მე არა, მაგრამ დამკვირებლები ამას ხედავენ. და აი დოპლერის ეფექტით, ესე იგი ამას ამოწმებენ და ხედავენ რომ ეს ყველაფერი შორდება ერთმანეს. ეხლა აქედან بُნებივია რომ თუ შორდება, ესე იგი რაიდანაც უნდა დაწቀული იყო და აი წეს აი ეს მოფიქრება ეს უკვე საიდან და აი წყვას არავين არიც ეს მაგრამ ისე იგი ისმება რომ დაწკდება დაშვებაა. ხო, დაშვება არის? დიახ, მაგრამ მეორე მხრივ თუ ეს ყველაფერი ფართოვდება, ხო? ხო შეიძლება ვთქვათ რომ ეს ქართულდება უსასრულო და ამაში შეიძლება საერთოდ ბულვარ კონდეს. ხო, ეს არის, მაგრამ ამასთან დაკავშირებით სწორედ აი ამ დროს ესე იგი, ენშტეინმა დაიწყო ფიქრი და შექმნა აი ეს თავისი სპეციალური ფარდობიტების თეორია. მერი დაწერა ზოგადი ფარდობიტების თეორია, ხო? ის 5 წელსში გააკეთა, 1905 წელს გააკეთა აი ეს და ზოგად ფარდობ ზოგადი ფარდობიტების თეორიაზე დაიწყო მუშაობა, 10 10 წელი მუშაობდა da bolos dațera ძალიან საინტერესო რამე. მაგრამ ესეც ნაწილობრივ ნიუტონიდან იწყება, მაგრამ შეიძლება თუ თუ და გას მოიგებთ, ნიუტონს დაუბრუნდეთ. ნიუტონის პირველი კანონი თუ შენ გახსოვს, თავარი, აზი ეს არის თუ მარტო იმას ვიტყვით რომ სანამ ჯალა არის მოქმედებს შეეული ნარჩუნებს თავის ძორხაზოან მოძრაობას ან უძრაობას. ესე იგი, როგორიც იყო თავი და ისეთი იყო, თუ ჯალა მოქმედებს მოძრაობა და მოძრაობა ერთნაირად გუნებრივია всеули. Раса круელია, მაგრამ მოძრაობა თანაბარი. მაგრამ საინტერესო რა არის, რომ აი ეს არის სწორედ ის, რითიც ის უპირისპირდება მთლიანად ეგრეთ წოდებულ ბერზნულ აზროვნებას. ბერზნულ აზროვნებაში იყო ესე, ის რაც არის მოძრავი, ის არის ცვალებადი. ის რაც არის უმოძრავი, ის არის უცვალებელი. აქედან გამომდინარე, არსებობს პრივილეგირებული დგუმარეობა. პრივილეგირებული არის უძრავობა. შემდეგ ყველაზე უფრო პრივილეგირებული არის ვასკლავების მოძრაობა, რადგანაც ისინი წრეზე მოძრაობენ. ხოლო რაც შეეხება ა ეს მოძრაობა ჩვენ სამყაროშია ქوارოგურ ეცება და ამ შემთხვევაში ამისი ეცობა ჩვენ საერთოდ არ შეგვიძლია, იმიტომ რომ აქ არანაირი კანონები არ მოქმედებს, თქვა და ასე. არა, ის იქაც იყო ესეთი, აი დაუშვოთ ესეთი წნება კონდა ჯერ კიდე ძენებს, მერძენებსაც და მეორე ძირთა და თეს აი მეათეს აგონში და შუა საგონებში ძალიან გავრცელებული იყო, რომ არსებობს რაღაცა ძალა რომელსაც იმპეტოს ეძება ეს იგი შემიერო თუ ქოს ვაგდებ ეს იგი მე მას ვაძლევ იმპეტოს ის იმპეტოსი მიფრინავს მიფრინავს სანამ ბუნებრივ იმპ სანამ რა იუქა ის მოდა თუ ხახუნი ხახუნის გამო შეიძლება ეს იმპეტოსი დაეკარგოს ყველა დიდი სიჩქარი აქვს რომელსაც ეს რაღაცაი ნახევრად სფეროს შემოხაზავს არა დასაწყისში არამედ მერე ეს მეჩდად ძალიან უცნაური რამე იყო აი მაგალითად ვგინია რომ წერაზე თუ დაატრიალებ და მასტერს ას მეტი ას ნაკრები ლეონარდო და Vinci გენიოსს წერციასე რომ მე თუ დავატრიალებ ქოსაო ეს თუ ვატრიალებ ქოს და მე რა უშöp ხელსო ის გააგრძელებს ბრუნვას ესე სიზიაზე, ნუ ეს იმიტომ იმპეტუსი სანამ არ დაიცლებდა. ასეთი ის იყო, რა ქვია, იმპეტუსი და ეს იმპეტუსი მე રહેશે შეცვალეს. ნიუტონმა შეცვალა ეს უბრალოდ მა ეს პირველი კანონი, მაგრამ ეს პირველი კანონი მან თქვა, რომ ეს ეს ხდება ინერციულ სისტემებში. ეხლა, მაგრამ როგორ უნდა გააზრდეს ინერციული სისტემა? აი, სადაც ეს კანონი სრულდება, ასე შეიძლება თქვა, ხო? ეს კანონი ეს კანონი სადაც ეს სრულდება, არის ინერციული სისტემა, ხო? მაგრამ ეს ინერციული არ მიახlfloorებული ინერციული თან ანგარიშ როგორ ამტკიცებდა აი თვითონ ნიუტონამდე და მერე აინშტეინმაც გამოიმეორა ეს რომ ინერციული სისტემების აღმოჩენა ჩვენ არ შეგვიძლია ვერცერთი ციდით. ამიტომ მან მოიგონა ასეთი რამ, აიყო ვედრო და აтряლა. აი ეს ვედრო ნ რაक्षात თოქზე ჩამოკიდა და უშო დაატრიალა და ნახა რომ აი წყალი ესე იგი ამოდის კიდე. იმის როცა აყვება ჯერ ორ ეტაპად შეიძლება გამოიყოს, ჯერ იწფეს ვედრო ტრიალს და წყალი გაჩერებულია. მაშინ არაფერი არ ხდება, მაგრამ წყალიც რა ყובה, აი მან машин ამოიწევა კიდეში მყოფი ისი წყალის ზეთით. ეს ნიშნავს იმას, იკძალა მოქმედებს. თანიოტონი ამბობდა, აი სანამ ძალა არი მოქმედებს, ეს ნიშნავს იმას, რომ არაფერი არ იქნება. მაგრამ რის მიმართ ტრიალებს ეხლა ეს რა დროა? გასაგებია ეს მუდმივი მარადიული არსების ამ ოპერტის მიმართ. ხო, მისმგონია. ალბათ. შეიძლება მართალი ხარ, მაგრამ მაგსესი არ ეგონა უკვე 200 წელი ის რაც შენ ლაბარატორია ნუ დონე და რადგანაც არსებობს უძრავი ბამბუებებელი. აბსოლუტურად ესია. აბსოლუტურად ესია, რომ არსებობს ეს იგი ღრთიური სისტემა, რომელსაც ის ეს ლაბარია წერებ ამ ღრთიურ სისტემაში. ხო, მაგრამ მაგმა ამაში ეწვი შეეტანა. Erst magma. მაგმა. აინშტაინი, ფილოსოფოსი. ხო, ნელისტატობაც დენის მაგრა რევას. და რომელს აინშტაინს ე დიდი გავლენა მოახდინა? აი ამას,oretic-ს კრიტიკამ, ნიუტონის კრიტიკამ. და დაიწყო პირველმა ესე იგი ამ იმარტულიები ნიუტონის კრიტიკა. 200 წლის მერე ესე იგი მაგმა დაიწყო ამაზე დაყარაკი და თქვა ასეთი რამ რო. აი, ოდესაც დაუშვათ წარმოიდგინოთ, რომ საერთოდ არაფერი არ არსებობს სამ ქვეყანაზე, არ არსებობს საერთოდ არაფერი და არსებობს მარტო ის ვედრო და ის აი ეს ხვა არის თუ რაღაცა, რომელიც ან ხვაკი არა, ნუ რა ვიცი მე, რაღაცა ხელსაწყო, რომელიც მიბმული არის, მაგალითად, გაფრინდეს რაღაცაზე, ხო? და იმას ოდესაც ვატრიალებთ, ეე, ماشინო, ماشე ტრიალი რას ნიშნავს? ისიც კი gaugebaria და ამიტომ ვერაფერს ვერაფერსაც ვიერგზავ. აუცილებელია რაღაცა რაოდენობის ნივთიერება. ფუნდეტ შორეული ვარშავა ეგრომის მიმართაც მიგრძნობ პროტრიალებს აინშტაინი მა იფიქრა ბევრი ესე იგი თქენა რომ მაფი მართალია მაგრამ მე 10 წლის მეરે ბოლოს ესე იგი უარყო მაფის თეები და თქვა რომ განავითარა ის და თქვა რომ არსებობს ესე იგი ინერციული სისტემა, მაგრამ სიрცისმ ერთ კი არა, დრო სიрცისმ ერთ. დროსა და სიрცისმ ერთეძლოდ, რომ ინვარიანტები არსებობს აი დრო სიрცისმ ერთ. და ამდენად ესე იგი ინერციული სისტემა არსებობს დრო სიрცეში და არა ესე თქვა, ასე თქვა, თქვენ আইনშტეინმა, ვითარც, ну, наблюдабе наблюдабе კი არა, занац да танთან да имас расetztам ბუმთან ინუტონ. ეს გამოსარჩელობთ თქვა, რომ আইনშტაინი არის არა, გადახედვა და არა განმცარება, არバ განმცარება. განმცარება და თანაც მე ეს ყველაფერი ეს დიძシчკარიებს ზე და ემაზე და უფრო ეცი რакნა მან დააკეთა ესეთი ეს აი, რაც შეიძლება ზოგად ფარდობი წიპის თეორიას, ის განდავი და აი, ევკლიდის გეომეტრია ეს არის სიფწრის გეომეტრია. და ჩვენ ვიცით, რომ ორი პარალელური არასოდეს არ იყөтება. მაგრამ სიფწრეში? მაგრამ თუ გოგ თქვენ დაუშვოთ სფეროზე გოგ მოძლობა, მე მგონი არო სიფწრე, მაგრამ იყөтებიან ისინი. ის ინშტაინები მოადრია. აი ლაბაჩევსკის და ბოიაის გეომეტრია, რომელიც ზოგადად მათემატიკურად გააკეთეს და აინშტაინმა ეს გამოიყენა და დაgqlgenდა მთელი რიμαν მაგა და ძალიან ბევრ რამ გააკეთა. აი როგორ უნდა შევქვათ რაღაც შეჯამება საკაც რო გავაკეთოთ. აი როგორ აღწერდი, აი შენტვის პირადად, აი როგორ აღწერდი. აი აინშტაინი, ნიუტონი, რამ როგორ გამოხატავდი მათ ფიზიკურ მემარქმებას. უბრალოდ ხატოვნად რო წარმოსახოთ დაუშვათ რა გააკეთა ერთმა რა გააკეთა მეორე და აი მე ძირითადად თქვი ეს არის ერთერთი უდიდესი რამ რაც გააკეთა რომ ესე იგი აინშტეინი აინშტეინი ცდილობდა gravitaciis gravitaciis გაგებას რას ნიშნავს gravitaciis კანონის ნიუტონის აღმოჩენილია ხო მაგრამ ის ცდილობდა გაეგო რატომ გვიზედავს დედამიწა მაგალითად რას ნიშნავს რომ გვიზედავს ისე და ნუ ეს ხატოვნად კი არა გასაგებად რომ ვთქვა, გასაგებად რომ ვთქვა. აი, ოდესასმე ვვდგევარ, მე არ მოძრაო ფარსათი, ესე იგი, მაგრამ ზალა ჩემზე მოქმედებს, მაგრამ გაჯერებული ვარ, იმიტომ რომ გაწონასწორებულია ეს ზალები და მე ვაწვევი ამ სკამს და ჩემი წონა არსებობს. აჰა. ამას ქვია, ესე იგი, აი, გრავიტაციული massa. აი, ეს mass-ია, იცი ეს ეს. და არსებობს კიდე ინერციული massa, როცა მოძრაობს, ესე იგი, რაღაც დიდი ხაროცა მოძრაობს, ძიმე დიდი ხო. ის გაჯერება ჩემთვის ძნელი იქნება. ო, შეიძლება გადამიტანოს იქითკენ. ეს ნიშნავს იმას, მასა ინერცია, ਕਿ მე მას მე ვერ ვაჩერებ, ესე იგი, ძალას ვერ ვარ. და Einstein-ը თქვა ეს ეკვივალენტობის პრინციპი, რომელიც ნიშნავს იმას, რომ აი ჩემი აი ეს gravitაციული და ინერციული მასა რომ ერთი და იგივეა. ანუ ჩვენთვის ყოველთვის გასაგებია ენით, რომ თქვათ, რომ ჩვენ როდესაც ვიმოყოფებით რაღაცა მასასთან, მაშინ ჩვენ ვიმყოფებით პრაქტიკულად აჩქარებულ რობს ლიფტში. აი დავუშვათ, როცა ვარდება ლიფტი და შენც ვარ დაბე მასთან ერთად, ჩვენ ვგრძნობ შენცვანას, მაშინ ერთი თქოს massa არაა და ხო? მაგრამ თუ აჩქარებით ადი ზებით, ის გაწევა შენ და შენ გრძნობ რომ შენი massa მატულობს. ეს არის რომ Einstein-მა ესეთქო პრაქტიკულად როცა ჩვენ mass-სთან ვიმყოფებით, მაშინ ჩვენ ვიმყოფებით არაინერციულ სისტემაში. ესე იგი, აი როგორც ნიუტონის ვედა როში რომ ხდება დაწოლა, აი იგივე ხდება აი ამაში. например, как по математике, там, қара, бევრი რაღაცა, ეხმარებოდნენ ბევრი და რიანის გეომეტრიით და ასე შე. Ну, и тогда мне начинало, что,randomно имеется эти сапденი, нечნიერი არსებობს, რომელსაც თანამედროვე აზროვნება შემოიტანა. Ну, პირველი ვის არის? Ну, Галиლეი ეזה და იმაზე უკვე ვთქვით. Ага. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, да уж, Максвелли. Ага. რომელსაც დაახლოებით იგივე გააკეთა, რაც Ньюტონის მეორე каноны. რაც შეეხება ელექტრომაგნიტურ ტალღებს და წერა гаנטოლებები, რომელიც აღწერენ, თუ იმას მათემატიკურად ზუსტად აღწერენ, როგორც ყველაფერი გვეცოდინება იმის შესახებ. ეს. და ამავე დროს ხდია ფარადე, რომის გარშეც ეს კანონები არ ექნებოდა და დაწერილია ეს მაქსველის კანტოლებები. ნუ ისტენი. გასაგებია და კიდე ბევრი სხვაა, მაგრამ ნუ აესენი არიან გასაგები. და აგრეთვე არის ჩემი აზრი ძალიან უძიდესი კაცი არის დირაი. ოल्डირატი. ოल्डირატი, რომელსაც რომ შესაძაცაც განსაკუთრებული აზროვნება გქონდა ესე იგი რაღაც წარმოუდგენელი მო მაგალითად კაცმა რომ ამას თქვა რომ სიცარიელე სიცარიელე კი არ არის არამედ არის სავსე ვირტუალური ნაწილაკებით რომელსაც ჩვენ უბრალოდ ვერ შევიგზნავ ჩვენი შესაძლებლობების შეგზნებების არ არის საკმარისი იმისთვის რომ ეს ვნახოთ მაგრამ ერეკაზიმერმა დაანკეთა რომ მართაც ესე არის ნაწილობრივ მაინც ეხლა დღემდე ამ კაზიმირისაც და აგრძელებენ და დიახ, ჩვენ ვიცით რომ ეს მარტა ცესია რო ვაკუმი სავსეა ნ ვირტუალური ნაწილაკები. თუმცა ვაკუმზეც პირველი ლაპარაკობდა პრაქტიკუნად ნიუტონი, მაგრამ ის ამობდა სიცარიელის შეუძლებელია და ეგა იმას მიყვებოდა ორგანი იყო, თვარავთ, ფილოსოფოსი, რომელსაც, თუმცა თქარო, სიცარიელი უნდა არსებობდეს, ხო არსებოს აი მატერია და აი მატერიას შორის რაღაცა, აი შეულებსში ხო შეიძლება მე ატომებისგან შევდგები და უშოთან, ატომებს შორის რა არის? ანუ პატარალი ელემენტარული ნაწილაკებს შორის რაღაცა უნდა იყოს. ამას ديكარტი თვლიდა რომ ეს სულიერია. და ესე გამათებოდა ამ ორგანზდანეუტონ მათქო, უტონმა გამოიეორა ეს, რაც ორგანმათქო, რომ იქ ალბათ სულია და სულის მაგებათ მე დირაკ მათქო რომ სული კი არ არის, იქ არის ვირტუალური ნაწილაკები. განშენება სულის ადგილს არის ეს. სული რა არის?